ყაზახეთმა ველურ ბუნებაში პირველი ვეფხვი გაუშვა მას შემდეგ, რაც 70 წლის წინ რეგიონიდან საერთოდ გაქრა თურანული ვეფხვი. ძუ ვეფხვი ილე ბალხაშის ნაკრძალში გაუშვეს. ის ერთ-ერთი იყო იმ 4 ამურის ვეფხვიდან, რომლებიც რუსეთიდან მაისში რეინტროდუქციის პროგრამის ფარგლებში ჩამოიყვანეს. ეს არის გრძელვადიანი პროექტი, რომელიც 30-35 წელიწადს გაგრძელდება. ჩვენ ბოლო 10 წელი უკვე დავუთმეთ მის მომზადებას. ამ დროის განმავლობაში შევქმნით დაცული ნაკრძალი და გავზადეთ ის ცხოველები, რომლებსაც ეს ვეფხვი მოინადირებს. ჩვენ 219 ირემი და 100-ზე მეტი ყულანი ჩამოვიყვანეთ. ამ ტერიტორიაზე ასევე ბინადრობენ გარეული ღორისა და შველის ჯანსაღი პოპულაციები. გათავისუფლების შემდეგ ვეფხვი მკაცრი მონიტორინგის ქვეშ იქნება. GPS-ის სატელიტური საყელო და ფოტო-ვიდეო ხაფანგები ექსპერტებს მისი გადაადგილების თვალყურის დევნებაში დაეხმარება. ახლომდებარე სოფლების მცხოვრებლებს კი ეცნობება, თუ ვეფხვი მათ სახლებთან 5 კილომეტრის რადიუსში მივა.